რომელიც აფხაზებს და ოსებს ეუბნებოდა, რომ ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ რიგის სამშვალებში უნდა შევხედოთ ახლა სამწუხაროდ ის დღეს რაც ხდება რიგაში, როდესაც ერთის მხრივ პრაქტიკულად ჩვენ ვერაფერს ვერ ვიღებთ სამიძე, ხოლო მეორეს მხრივ რიგაში საპატიო სტუმრის სტატუსით იმყოფება მიხეილ სააკაშვილი, ლაპარაკობს იმაზე, რომ ყველა ჩვენი ოცნებები ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით ნამდვილად დასრულებულია, ეს ლაპარაკობს ამ ხელისუფლების აბსოლუტურ უუნარობაზე და ხელისუფლების საგარეო პოლიტიკის სრულ კრახზე. სამწუხაროდ უკვე მე რამდენად ის პროგნოზი, რომელსაც მე თვეების განმავლობაში ვამბობდი რიგის სამითან დაკავშირებით, ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, კვლავ ახდა და ჩვენ არათუ ვიზებს ვერ ვიღებთ, ანუ უვიზო მიმოსვლას ევროკავშირთან, არამედ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით ხსენებაც კი არ იქნება რიგის დეკლარაციაში. გარდა ამისა, კიდევ უფრო მძიმე ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ, როდესაც გერმანიის კანცლერის ქალბატონი მერკელის მხრიდან მოვისმინეთ განცხადება, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობა არანაირად არ ნიშნავს ევროკავშირში წევრობას. ეს ჩემთვის ახალი არ არის, უბრალოდ ეს უნდა იცოდეს საქართველოს მოსახლეობამ, რომელსაც წლების განმავლობაში ატყუებს ხელისუფლება. მე მოსახლეობას ვეუბნები იმას, რასაც ვხედავ, რაც კარგად ვიცი, იმიტომ რომ მე კარგად მესმის ობამას ენაც, მერკელის ენაც, პუტინის ენაც, ოლანდის ენაც, რა ენაზეც არ უნდა ილაპარაკონ მათ, დიპლომატიური და პოლიტიკური გამოცდილება მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სწორი პროგნოზები გავაკეთო. ეს პროგნოზები ხდება რამდენიმე თვის შემდეგ, ჩემი ნათქვამიდან, მაგრამ მაინც. ამიტომ მინდა მოსახლეობა გავაფრთხილო. ნუ აყვებით ცრუ დაპირებებს და კვლავ ნუ იქნებით იმის მოლოდინში, რომ ეხლა მეორე პაკეტი იქნება, მერე მესამე პაკეტი იქნება, ჩვენ უნდა გავუსწოროთ რეალობას თვალი. გუშინ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ევროპულმა მოქმედებებმა არ უნდა შეუქმნას საფრთხე რუსეთის კანონიერ ინტერესებს, დღეს გერმანიის კანცლერმა სიტყვასიტყვით გაიმეორა, რომ ევროპის გადაწყვეტილებები რუსეთს საფრთხეს არ შეუქმნის. ითვალისწინებენ ამ ქვეყნების და ამ ქვეყნის აზრს. ამავდროულად მინდა კიდევ ერთი რამ ვთქვა. დღეს მერკელმა, ისევე როგორც ადრე სხვა პოლიტიკოსებმა, სიტყვასიტყვით დაადასტურეს ის, რასაც მე ასევე თვეების განმავლობაში ვამბობდი, რომ არჩევა და ალტერნატივის ასე დაყენება ან ევროპა, ან რუსეთი, ეს არის ტყუილი, ეს არის მოსახლეობის შეგნებული დეზინფორმაცია, რომ ანტირუსული ისტერია შეიქმნას, ასევე ქალბატონმა მერკელმა განაცხადა, რომ ალტერნატივის დაყენება ევროპა თუ რუსეთი, ევროკავშირი თუ რუსეთი, ეს არის არასწორი, ევროპისათვის მიუღებელი და მაგალითად სომხეთთან თანამშრომლობა მოიყვანა. თუ გამოვფხიზლდებით ქართველები, იქნებ რამე გვეშველოს. ჯერ კიდევ ამის შანსი არის. ქალბატონია, ჯერ დეკლარაციის ტექსტი არ არსებობს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რა ჩაიწერება საბოლოო ჯამში და რის მომცემი იქნება ეს ქვეყნისთვის? თქვენ რას ველოდებით? ნუ როგორ წესი მსოფლიო დიპლომატიის პრაქტიკაში დეკლარაციები, ასეთი დონის დეკლარაციები ერთ ღამეში რადიკალურად არ იცვლება. მე ვერ ვხედავ ვერანაირ საფუძველს იმისათვის, რომ ეს დეკლარაცია რადიკალურად შეიცვალოს და ყველა წინასწარი მონაცემი ჩვენ გვეუბნება იმას, რომ არც ვიზა ლიბერალიზაციას იღებს საქართველო და არც ევროკავშირთან წევრობის რაიმე კონკრეტულ პერსპექტივაზე საუბარს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის უბრალოდ ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის და ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების სრული კრახი.